თემაში სტუმრობისთვის ჩვენ სტუმარმა ვრცლად ისაუბრა იმ თემასთან დაკავშირებით, რომ ბევრი დეტალი არსებობს, რაზეც ღირს მსჯელობა, თუმცა ოპოზიცია არ შედის პარლამენტში იმისთვის, რომ იმუშაოს ამ დროებით კომისიაში. თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენ საკმაოდ ხშირად აკვირდებით საარჩევნო პროცესს. რაზე შეიძლება ვისაუბროთ? მართველი გუნდი კატეგორიულად გამორიცხავს, რომ 1%-იანი გადაცდომა შეიძლება იყოს არჩევნების შედეგებზე. თქვენ როგორ ფიქრობთ? არსებობს რაიმე სახის ხარვეზები, რაც უნდა გამოიძიოს თუნდაც დროებით მას საგამოცდილო კომისიამ? თქვენ რა რჩევები გეკნებათ? ნატა, ის პროცესები, რომელიც ბოლო დღეებში განვითარდა ქვეყანაში, კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ქვეყანაში არჩევნები არ გაყალბებულა და რა მომხედველობაში ნახეთ. ის საკითხი, რომელიც ნიკამელიას დაჭერას დაუკავშირდა, ჩვენ ნახეთ ძალიან სერიოზული რეაქცია ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისგან. ხო, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ქართულ ოცნებას? ამ ნაბიჯის გადადგმის გამო აკრიტიკებენ და ქართულ ოცნებს 31 ოქტომბერს არჩევნები გააყალბა და ჩვენ ასეთი განცხადებები არ მოგვისმენია? ანუ ქართულ ოცნებას აკრიტიკებენ ნიკამელიას დაკავების გამო და პატიობენ ვითომ გაყალბებულ არჩევნებს? ეს ხო უბრალოდ ყუილია. ჩვენ ხო ვიცით, რომ მთელ მსოფლიომ აღიარა ამ არჩევნების შედეგები, ლეგიტიმურია პარლამენტი, ლეგიტიმურია მთავრობა და ქვეყანა აგრძელებს განვითარებას, ხო? როცა დიალოგის პერსპექტივაზე საუბრობთ, თქვენ ჩემი აზრით უნდა იყოს ერთადერთი გამოსავალი. ეს არის ის, რომ ოპოზიცია მიუჯდეს მოლაპარაკების მაგიდას და ორი მიმართულებით გაგრძელდეს მუშაობა. ეს არის საგამოძიებო კომისია და თუ ვინმეს არ უნდა პარლამენტში შეშალ მუშევლიან, მაგრამ შევიდნენ და იმუშაონ საგამოძიებო კომისიასთან და კიდევ ვიმეორებ, ჩვენ უნდა გვავიწყდება, რომ გვა ქართული ოცნების ხელმძღვანელის პირობა, რომ თუ დადასტურდება 1%-იანი ცდომილება და მთელი მსოფლიო გაიგებს ამ ყველაფერს, ჩვენ გვექნება რიგარეში არჩევნები. ეს არის ყველაზე მოკლე გზა. ამ გზაზე ეჭვი თქვენ, რომ ოპოზიცია ამბობს უარს და ძალიან გრძელი გზით დესტაბილიზაციის, არეულობის და სხვა გზით მიდის, ხო? და მეორე საკითხი, როცა ჩვენ იმ ხარვეზებზე საუბრობთ, რომელიც ამარჩევნება გამოავლინა, ასევე არსებობს მეორე ფორმატი, სადაც ოპოზიციას კიდევ მეორე პარლამენტის შესვლის გარეშე შეუძლია საკუთარი წარმომადგენლები გამოაგზავნოს და რეალურად განვიხილოთ, რა შეიძლება გაკეთდეს იმისათვის, რომ აგერ უკვე 10 თვე არის ფაქტობრივად კიდევ უფრო ნაკლები დარჩენილი 8 თვე იმისათვის, რომ ჩვენ ოქტომბერში თვითმმართველობის არჩევნები ქონდეს. ყველა ეს ხარვეზი, რაზეც თვითონ ამბობენ, რის გამოდაც ამარჩევნების ლეგიტიმურობა ბრჭყალებში კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებენ, მოვიდნენ და გვითხრან კიდევ უფრო კარგი გამოსავალი და ისაკითხები, რაც აწუხებს სამოქალაქო სექტორს, მათ ახლავე მოახერხოთ და მოასწროთ. თქვენ იცით, რომ გიმილით მოიხსენიებენ სამუშაო ჯგუფს და გიმილით ლაპარაკობენ იმ რეფორმაზე, რომ საკუთარი არგუმენტები აქვთ და ხშირად საუბრობენ მაგალითად ამ ჯგუფში, იმიტომ არაპირებენ მონაწილეობის მიღებას უკასრავად კომისიაში, ყველაფერი უკვე გადაწერილია ოქმებშიო. თუმცა რამდენად რელევანტურია ეს არგუმენტები? ნახეთ, ოქმები არის შესწორებული და ოქმების შედეგები არის 4 თვის წინ არჩევნების შედეგებს შეასახული. აქ ოქმები კი არ უნდა ჩავასწორო და ვნახოთ კიდევ ერთხელ ოქმებში რა მოხდა. ეს ნანახია და ეგერდებ ცესკო საიძე და ნახო რამდენჯერაც გავუხარდა. აქ არის საუბარი იმაზე, რომ გახსნა დახურული უბნები, დალუქული დოკუმენტაცია, ხელახლა დავთვალოთ ამორჩეველთა რაოდენობა, თუ კაროსელებს ქონდა ადგილი, ხელახლა ვნახოთ ყველა კანდიდატის და პარტიის მიერ მიღებული ხმების რაოდენობა, დავთვალოთ გამოუყენებელი ბიულეტენები, ხელმოწერები ბიულეტენებზე და ასე შემდეგ. და თქვენ იცით, რომ მთელი დღის განმავლობაში საჩივრები საერთოდ არ დაწერილა ხმის ვიცემის პროცედურებთან დაკავშირებით, საერთოდ არ დაწერილა ხმების დათვლასთან დაკავშირებით, დაიწერა მერე ოქმებთან მიმართებაში და უნდა გვავიწყდება, რომ 9000-მდე ოქმი შედგა ამარჩევნებზე და 1000-ობით არის უბანი, 3800 უბნი და სადაც საჩივარი საერთოდ არ დაწერილა. ანუ თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ რაღაცა უბნების რაოდენობა, სადაც კომისიის წევრები იყვნენ თავად ოპოზიციის წარმომადგენლები, ათეულობით მათი წარმომადგენელი, კომისიის წევრი, დამოუკიდებელი დამკვირვებელი, უცხოელი დამკვირვებელი, არჩევნები თურმე გაყავდა და ვერავინ ვერაფერი ვერ გაიგო საერთოდ? აღარაფერს ლაპარაკობ იმაზე, რომ ყველა უკვე იცით თქვენ, რომ მათი ხელმოწერა არის. მთელი პრობლემა ეს არის, რომ რეალურად როცა კომისია მუშაობა შეუდგება და ეს არის ალბათ ჩვენი დასავლელი პარტნიორების ინტერესი და ბოლო-ბოლო გავიგოთ, აქ არჩევნების ლეგიტიმაციაზე არ არის საუბარი, აქ არის საქართველოსი დემოკრატიის ლეგიტიმაციაზე. გაყავდა თუ არა ეს არჩევნები და თუ გაყავდა, მე ვიმოქმედოთ ისე, როგორც ამას მოითხოვს შესაბამისი კანონმდებლობა და ქართული ოცნების პირობა. თუ არ გაყავდა, მაშინ დავამთავროთ ამ თემაზე სპეკულაცია და არეულობა და დესტაბილიზაცია ჩვენ ქვეყანაში, დავჯდეთ და დავწეროთ უკეთესი საარჩევნო კოდექსი, რომელიც უკეთესი არჩევნების ჩატარებას უზრუნველყოფს და ყველაზე მთავარი, რაც აწუხებს ოპოზიციას, რომელიც დღეს სამწუხაროდ ნაციონალურ მოძრაობას არის მიკედლებული, დავწიოთ 2024 წლისთვის 5%-იანი ბარიერი. რაც არ დაწევაც, არის ერთადერთი მიზანი ნაციონალურ მოძრაობის და წითელი ხაზი. და თქვენ იცით, რომ ოპოზიცია, რომელმაც 5%-ზე ნაკლები მიიღო, მათ შორის თვითმმართველობის არჩევნებზე ექნება პრობლემა წარმოდგენილები იყვნენ ქვეყნის მუნიციპალიტეტებში. აქედან გამომდინარე, კიდევ ვიმეორებ, თუ ოპოზიციას რეალური დიალოგი სურდა, რეალური ცვლილებები,
აგერავდი ორივე მექანიზმი კონსტიტუციური რისკინას მოგვიწოდებენ ჩვენი პარტნიორები და ესეს უსტები გამოვიდეთ. მაშინ ვადამდელ არჩევნებზე რატომ ხდება სპეკულირება? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ნახეთ ნატა ხვალ რო გამოვიდეს ქართული ოცნება და თქვა, რომ გვექნება ვადამდელი არჩევნები. ის უნდა ჩატარდეს არაუგვიანეს 45 დღისა, ხო? რას მოასწრებთ ჩვენ? არაფერს. მაშინ რა ამოცანა აქვს ოპოზიციას? ის ამოცანა აქვს, რომ რაც არ მოხდა 1 ნოემბერს, იქნება ახლა მოხდეს ნიკა მელიას დაჭერის მერე. როგორ ფიქრობთ? არეულობა, დესტაბილიზაცია და რომელიც ჩვენ ვერ მივიღეთ. თქვენ გახსოვთ, რომ ნიკა მელიას სწორედ 1 ნოემბერს მოისროლა სამაჯური, იქნება ტემპერატურა აწეულიყო. მერე იყო დაანონსებული 8 ნოემბრის აქცია, ხო? შვიჩი ვერ გაბედეს, იმიტომ რომ თავისი ძიმე თარიღი აქვს 7 ნოემბერთან დაკავშირებით. როცა CSKO-ს დემონსტრაციულად აღება უნდათ. სწორედ ამიტომ არის რიგარეში არჩევნები ერთ-ერთი მიზეზი მოთხოვნა, რომ იმ შედეგებს კი არ დაელოდებიან. მოიგებენ თუ წააგებენ და იმაზე მეც აიღებენ თუ იმაზე ნაკლებს. არამედ ის სცენარი რაც ვენ გახორციელდა და მე ახალი სცენარი დაიწერა ნიკა მელიას თავმჯდომარეობა, მისი გირეოს არ გადახდა, მისი დაპატიმრება და ის გამოხმაურება, რომელიც ჩვენ ნახეთ, ვინ არის დღეს ბედნიერი? რუსეთი და ნაციონალური მოძრაობა. ვინ არის შეწუხებული ქვეყანაში ასეთი მდგომარეობით? ევროკავშირი, ნატო და ქართული სახელმწიფო და საქართველოს მოსახლეობა და ყველა მეტად ქართული ოცნება. ქართული ოცნების მხრიდან ან სახელმწიფოს მხრიდან უფრო მჭიდრო კომუნიკაცია დასავლელ პარტნიორებთან, რომ არ იყოს ისეთი შეფასებები, რომელიც თავიდან პირველ რიგში წამოვიდა დასავლელი პარტნიორების მხრიდან. არის საკვირი შეფასებები, იმიტომ რომ აქ კონკრეტულ საკითხზე კი არა ელაპარაკი. აქ არის ჩვენი დასავლელი პარტნიორების მოთხოვნა ხელისუფლებისადმი, რომ კანონის უზენაესობასთან ერთად ყველაფერი მოახერხონ ასეთი დესტრუქციული ოპოზიციის ხელში, რომ ქვეყანაში არ განვითარდეს უმართავი პროცესები და თქვენ იცით რომ ძალიან შეწუხებულები არიან სპეცოპერაციით, იმიტომ რომ სისხლი არ დაიღვარა. და ახლა გაზის გაშვებაზე და ერთხელ გასხულ ციტაკის სპრეიზე აპელირებენ. რატო? იმიტომ რომ თავად იძახოდნენ მუდმივად რომ სისხლი დაიღვრება, აქ თუ სპეცნაზი შემოვა, რატო? იმიტომ რომ კიდე უფრო მეტად აწეულიყო ტემპერატურა და თქვენ იცით გვემუქრებია რომ გაზაფხულზე ტემპერატურა აიწევს და გაზაფხულზე ტემპერატურა ისთაც აიწევს, სულ ყინვები და თოვლი კი არ იქნება. მაგრამ კიდევ მეორე თუ დიალოგზე არის საუბარი, თელ სოფლიოს ერთხელ და სამუდამოდ გავაგებინოთ. ან გამოვიძიებთ არჩევნებს და გავიგებთ თუ გაყავდა ნიშნავთ რიგარეში არჩევნებს, ამ პირობას ვერ გაექცევა ქართული ოცნება, თუ არ გაყავდა, მაშინ როგორ ჩავატაროთ კიდე უფრო უკეთესი არჩევნები, იმისაც რომ ამ ქვეყანაში რევოლუციაზე დასულდეს საუბარი. და როცა ჩვენ 91-92 საკითხები არ შევაჯამეთ წესიერად და არ დავარქვით მას ისახელი რაც ერქვა, როცა სახელმწიფო გადატრიალება 2003 წელს ჩვენ რომანტიკულად ვარდების რევოლუციით მოიხსენეთ, ამაზე პასუხი არ აგო არავინ, დღეს კიდე იმითო ბედავი შტურს პარლამენტზე, რევოლუციაზე და სისხლძარღვზე საუბარს. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის, რამდენად ცხელი